Salmevit, gahlor, marketingul și comunicația vise experti, tank, homizuri, minda țară mă gândi ginot, online training, marketing și economica, marketing și romansat smogeba. Vistui sari se training și auțilebeli. Pirul ric și marketing și manageri visatuis, capitol vis manageri visatuis, ფინანსების ანალიტიკოსებისთვის და ხელმძღვანელი პირებისათვის და ყველა იმ პიროვნებისთვის, ვისაც სურს რომ დაეუფლოს ეფექტიანი მარკეტინგის ეკონომიკურ მხარეს. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომაც შევარჩიე ეს ტრენინგის ეს თემა. Მარკეტინგის სამყაროში, ნუ ეხლა უკვე ლაპარაკობენ ღიად რომ ტრადიციული მარკეტინგი ნანალაკვდება. Da, mis sanat slot modis uke tanamedrove marketingi, es holo digital marketingi araris, akaris marketinguri ahali koncepciebi, ahali ideebi, inovaciuri marketingi, da, ase shemde. Natkvami arum, saertot marketingis, budgetis, da harjebis, 50% saertot ara efektianiya, magram, Romel ormuzdat procentze ala paraki aravin alicis. Ratom hteba ise rom marketinguri proiektebis titkmis 80% da es realura damtkicebulia paktiurat ganzerulia. Ras aritvalicineben marketologebi sadushobet shetstomebs da saetut rashia sakme. Ratom aris es tema dres aktualuri. Nu sakmaris doneze argeteba marketinguli proiektebis finansuri da statistikuri analizi, ris shedegat umetesi marketinguli proiekti tsamgebiani xteba. Finansuri analizis metodebi ar aris bolonde gamoqinebuli, rats sheuzebas xtis marketingis proiectebis economicului efectivnobis shepasebas. Svadashoris es tema gaxda zalen aktualuri Evropis marketingis skolebshi da dges stiloben rom maksimalurat datvirton marketingis programebi, sastavlo programebi ai am es tvat tematikit, anu ekonomikuri tematikit. Rasisavlian training-i shedegat munatsileebi. Nu pirul rikshi es marketinguli proiektebis, marketinguli ghonizebebis efektianobis dasadgenat qvela saqiro metodikas, finansuri instrumentebis gamoqenebas, es ar aris rtuli, nughelavt, zalyan martivat aris qvelaperi, amistvis arsebobs shesabamisi kalkulyatorebi da zalyan martivat gaigebt absoluturat nebismieri marketinguri proiektis efektianobis machonebas. Meore marketinguri danaharjebis martvis metodebs da byudzhetirebas, anu ra prioritetebit shevadginot marketinguri byudzheti, gaqidvebis stimulirebis mekhanizmebs, marketinguri prognozebis gaketebistvis saqiro instrumentebs da moknili saphaso politikis gatarebis metodebs. Ეს ტრენინგის პროგრამა შედგენილია მარკეტინგული ანალიზის საერთაშორისო კლას სპეციალისტის პიტერ როზენვალის მეთოდოლოგიის და რეკომენდაციების საფუძველზე, ასევე გათვალისწინებულია საფრანგეთის მარკეტინგის სკოლის პროგრამის მომენტები, რომელიც ძალიან დაგეხმარებათ სრულად აითვისოთ აი ეს მარკეტინგის თანამედროვე მარკეტინგის მიმართულება. Ანუ თქვენ გაიგებთ საოხარებლო მოთხოვნის პროგნოზირების მეთოდებს და ზუსტი პროგნოზირებაზე ლაპარაკი აქ. ეს ეფექტიანია თუ არა ფასდაქლების აქციები, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ფასდაქლების აქციები წამგებიანი ხდება და აქედან გამომდინარე როგორ უნდა გავიგოთ ეს რამდენად იქნება ეფექტიანი ფასდაქლების აქცია და რამდენზე შეიძლება დაუშვათ ჩვენ ფასდაქლებები. Რა შემთხვევაში შეიძლება გავზარდოთ ან შევამციროთ ფასები? Ეს დამოკიდებულია პირდაპირ მიეწოდებულ მოთხოვნის ელასტიურობასთან, ფასების ცვლილებასთან მიმართებაში. Ძალიან საინტერესო
თემა ძალიან მოკლედ და გასაგებად აგიხსნით ამას და გეცოდინებათ როგორ მართოთ საერთოდ საფასო პოლიტიკა. Როგორ გავიგოთ რეკლამაში დახარჯული თანხების ეფექტიანობა და რა პროგნოზირების მეთოდები გამოვიყენოთ სასურველი შედეგის მისაღებად? Ეს კეთება ძალიან მარტივი ანალიზის საშუალებით, რომელიც აბსოლუტურად ნათელს გახდის აი ამ, ეს თქვა, ხარჯების მართვის პრობლემატიკას. პროდუქციის რომელ კატეგორიას და სავაჭრო, რა სავაჭრო ფართობები უნდა ეკავოს, ეს უფრო რიტეილს ეკუთვნის, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მარკეტი ამ შემთხვევაში ამას არ ითვალისწინებს და არასწორად აქვს ამ მარკეტებს, ეს თქვა, დაგეგმილი თვითონ უშუალოდ სავაჭრო ფართობების დატვირთვა ისეთი პროდუქციით, რომელიც არ რენტაბელურია ამ შემთხვევაში. Da, ეს ძალიან მომგებიანი მეთოდია. Რამდენი ღირს დამატებით ერთი მომხმარებლის მოზიდვა, ზუსტად რო იცოდეთ, იმიტომ რომ ნათქვამია, რომ ახალი მომხმარებლის მოზიდვა სამჯერ უფრო ძვირი ჯდება, ვიდრე დაუშვათ არსებული მომხმარებლის, ეს ვთქვათ, შეკავებისთვის გაღებული ხარჯები. Ну, ამ შემთხვევაში ჩვენ ვისწავლით, როგორ უნდა შევაფასოთ ზუსტად ერთი მომხმარებლის მოზიდვის ღირებულება. Რა შემოსავლი მოაქვს თვითონ განხორციელებულ ზარ სატელეფონო გაყიდვებში? ესე ძალიან საინტერესო თემა. Და როგორი განვადების პირობებია ყველაზე ეფექტიანი? იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი კომპანია მუშაობს განვადებაზე და რა მეთოდები უნდა გამოვიყენოთ ზუსტად განვადების, ანუ ეს წოდებული კომერციული სესხის შემთხვევაში. Როგორ შეიძლება მივახციოთ გაყიდვების სტიმულირების ეფექტს ფასდაკლებების გარეშე? აი ეს არის, ეს თქვა, ისეთი ძალიან მოთხოვნადი თემა აბსოლუტურად ყველა კომპანიაში. Და რამდენად ეფექტიანია კონტენტ მარკეტინგი? ეს ეხება უშუალოდ როგორც საიტზე განთავსებულ კონტენტს, როგორი კონვერსია ამ შემთხვევაში, ამ კონტენტის კონვერსია, რამდენად ეფექტიანია თქვენი პოსტები სოციალურ ქსელებში, რა უნდა გამოვიყენოთ იმისათვის, რომ ეს კონტენტ მარკეტინგი იყოს მაქსიმალურად ეფექტიანი, რომ ზედმეტი თანხებიც არ დავხარჯოთ და მაქსიმალური შედეგი მივიღოთ ჩვენი, ეს თქვა, ინტერნეტ კონტენტის განთავსების შედეგად. Და რა მეთოდები გამოვიყენოთ მარკეტინგულ კვლევებში? იმიტომ რომ მარკეტინგული კვლევები ამ შემთხვევაში ძალიან აქტუალურია და თუ შეუკეთავთ სხვა კომპანიას, საკმაოდ ძვირად ღირებულია და ჩვენი ძალებით შეიძლება გავაკეთოთ ისე, რომ ზუსტი მარკეტინგული კვლევა ჩავატაროთ, რომელიც იქნება რელევანტური და არა დაუშვათ ყოველგვარი ცნობილების გარეშე, რომ ჩვენ ზუსტად გავიგოთ როგორი რა მოთხოვნა, როგორი დამოკიდებულება პროდუქტის მიმართ დაუშვათ მომხმარებლის და ასე და ასე შემდეგ. Ну, თქვენ თუ გაიგებთ ამ ყველაფერს, რეალურად ეს ის მასალაა, რომელიც ციგნებში არ წერია, ეს მეთოდებია, მეთოდებს წარმოგიდგენთ, რომელიც იშვიათად თუ ნახავთ რომელიმე სახელმძღვანელოში და თქვენ გეცოდინებათ და გაცილებით უფრო კონკურენტუნარიანი იქნებით და კონკურენტულ უპირატესობას მოიპოვებთ ნებისმიერ, ეს თქვა, კონკურენტებთან მიმართებაში. Ну, ღირებულება ამ შემთხვევაში ფიზიკური პირებისთვის არის 150 ლარი და ტრენინგის კორპორატიული შეკვეთის ღირებულება, სადაც მონაწილეების რაოდენობა არ იქნება შეზღუდული, არის როგორც ხედავთ 500 ლარი. მონაწილეობის მისაღებად შეგიძლიათ გამოაგზავნოთ აი ამ ნაჩვენ მეილზე თქვენი საკონტაქტო ინფორმაცია, ან დარეკოთ ამ ტელეფონზე და მე დეტალურად აგიხსნით.